აუ, ტყუპები ხარ თქვენ? კი. აუ, მე თქვი ორი ერთნაირი ჰალუცინაციები ხო არ დამეწყო თქო. მოდი ნიკა, ნახე, მოდი. მოდი ორი ერთნაირი განახო. ჩემი დიშვილის, მულის, ცოლის, ბებიის კლასელს ყავთ ტყუპები. პროსტა ისინი არ გვანან ერთმანეთს ვაფშე. ვა, კაია ძალიან. აუ, სახლში რანაირად გარჩევენ მშობლები. ხელს რომელი უწევთ? ტო, აბა დაუგეთ. არ მინდა, არ გვინდა, არა, არ გვინდა. მიდი, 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 დავაი, დავაი. მაგარი უნდა მოგიყოთ. კაროჩე, ჩემი მეზობელს ყავდა ტყუპები რა, თქვენნაირი რა. ხო და რა, მოკლედ რომ მოიყვანას ეს ტყუპები სახლში, ახალი დაბადებულები არიან და ეს ერთ-ერთი მოისროლეს გადააგდეს ურნაში, ტო და რატო გადააგდე ეკითხება ქმარი ცოლს და არ მაინც ორივე ერთნაირი რა მნიშვნელობა აქვსო. ვიცი საკონტროლოებს ერთმანეთს არ უწევთ ხოლმე. არა, რავი. მიხვდება მაინც ნუ. ე რომელი უფრო უფროსი ხარ? მოიცა გამოვიცნო, მოიცა. შენ უფრო დასტოინი ტიპი ჩახარ, შენ იქნები უფროსი. არა, 5 წუთით პატარა ვარ მე. აუ, ნიკა, გესმის ლაპარაკობს, ნიკა. ჩემი რა ძმები არიან ეს? აა, რატომ მერტყავ, რა გინდა? შენ იგზენი? რა უნდა მეგზნო? ვერ იგზენი?